სიღარიბის ზღვარზე ეს არის და დახატული არა. როგორ გასანაგებია? ესენი არიან უკანონური. თვალსა ხუჭა ამ ხაზე. და ხუჭა ცოტა. ო, აბა შემიძლია ეხლავე დაურეკო პოლიციას და აი სიტყვები რაია? რატომ იმიდგებთ უკანონობისკენ? მე გიბიძგებ უკანონობისკენ. შენაც აკეთებ უკანონობას. ეხა უკანონობა რა რასაც შენ აკეთებ. ვინ გითხრა რომ ამე გადამყვა და დღე გადმოყვა. შენ ძილს არ ამწავდეს ეხლა მე. ასეთ რაღაცას ჩვენი კანონი არ ითვალისწინებს. საგიკომლი ხო არის? ცალკე-კომლობას არ ითვალისწინებს. ჩაწერა ამოწერა ჩვენს პროგრამაში არ არის. ფაქტობრივად სად არის? იმის ეხლა სად არის? ამე და სად არის? იმ დღეს რო იყარი ყმანდა. რო იყაი თქვენ არ იყო მანდა. ის მანძილზე განცხადებას რომ წერთ. ყავთ იქით. შეწყდება ახალი კოდი. როდესაც იწერება კიდე გადაიყვან კიდე. დამიმოწმება შენ. მოწმი მამიყვანე შენ. თუ მე უნდა მოგიყვანო მოწმეი. რო შენაც ცილს ამწამეფო. მას მამიყვანე შენ მოწმე. გორის კონტროლმა შეგიწყვიტათ თქვენ. გორის მონიტორინგმა შეგიწყვიტათ. ხომ მე დაგავი ალა თბილისმა რომ უნდა შეემოწმო კი. ხელმე უწევდა და მაგრამ რომ მოვედით გორის კონტროლი მართალი აღმოჩნდა. როგორ აღმოჩნდა არ იყო იქა? როგორ აღმოჩნდა მართალი? კარგით ქალბატონი. ანუ ეს ქალბატონი თამარ, ის ქალბატონი რომელიც ცხოვრობს იმ პატარა შენობაში. ვინ არის და ის არის ჩემი მურიშვილი. არავინ არ აყავ. ჩემი ქმარიც 28 წელიწადი მკვდარი არის. არავინ არ აყავ დამხმარე. და მისთვის ითხოვთ სოციალურ დახმარებას. იღებდა სოციალურ დახმარებასა წითელი ჯვრისასა 22 ლარიანსა მიძღებში და კონცერტია პირველი მეჭარხლე ორდელოსანი. ეხლა რომ არაფრად აგდებენ და გძიან ისე. ეგრე კი არ იყო. იღებდა დახმარებას ყველანაირად. შეშის ვაუჩერიო, ის რა ქვიან, დენის ვაუჩერი, სულ საბუთების ზათამაკ. არა უსქერია საბუთსა, მარტო ეხლა მეზობელია. და ამიტომ ამ თემაზე ვისაუბროთ. ითხოვთ მისთვის სოციალურ დახმარებას. სოციალურ დახმარებას. მხოლოდ მისთვის? მხოლოდ მისთვის. აბა ჩემთვის არა. მაშინ რომ თხოვდი ჩემ შვილებსაც დავაფიქსირებდი და მიიღებდნენ. წამობდი აბა ნახე რა არ ამაკ საიმიშო რომ უმუშავე შვილები. და მიმართეთ კასპის სოციალურ სამსახურს და რა გიპასუხეს? რა მიპასუხეს და მასხარას მიიგდებენ. არა, კონკრეტულ პასუხს. კონკრეტული ეგ არის, რომ იხვალის იცინიან, შევლენ ისას ვარ გამოდის გარეთა. აი იმის თვინ არის, არ ამჩხენიან. აღარ ამჩხენიან. გეფერეთ არაფერი გამოვიდა. ეხლა შე ყველაფერი უნდა ვთქვა. კარგით. ხო გეფერეთ. არა, კონკრეტული პასუხიც მითხარით რა ეხლა. კონკრეტული რა გინდა მითხარით მე გეტყვი. უარის მიზეზი რა იყო, რა გითხრეს თქვენ და უარის მიზეზი ის არის, უარის მიზეზი რა არის, უარის მიზეზი. უარის მიზეზი ის არის, შენთან უნდა დაფიქსირდესო. მე არ ვაფიქსირებ, ჩემ შვილთან რა უნდა პაპედას. ესეთი ეს იყო უარი ქალბატონ გურამდა. ეს იყო უარი. რომ შენთან უნდა დაფიქსირდე. ოღონ ცოტა გვაცალეთ მაშინ. ახლა მკითხვა გურამდას და უარის მიზეზი თურმე ყოფილა როგორც ქალბატონი თამარი ამბობს რომ თქვენთან უნდა დაფიქსირდესო ეს ქალბატონი. მოქმედი კანონმდებლობა ითვალისწინებს პირები რომლებიც ერთ ერთქვეშ ცხოვრობენ ისინი ერთად უნდა დაფიქსირდნენ დეკლარაციაში. აღნიშნული ქალბატონი თავისი მულით როდესაც განცხადებას წერს ერთი თვის მანძილზე როდესაც ჩვენ გველოდებიან ცალკე გადაყავს ხოლმე პატარა ბოსელში ეგრეთ წოდებულ სარდაფიც არ არის ეს არის შერემონტებული ბოსელი ამ ერთი თვის მანძილზე იქ ყავთ მაგრამ მთელი ღამის მანძილზე აქ წინავთ კანონმდებლობა პირდაპირ ითვალისწინებს რომ ფაქტობრივად სადაც არიან იქ უნდა შემოწმდეს დეკლარაციაში ყველანი უნდა დაფიქსირდნენ ვინც არიან ოჯახის წევრები აღნიშნულ ქალბატონს აქვს უფლება რომ ნამდვილად დაწეროს ახალი განცხადება მაგრამ იმ ძირითად საცხოვრებელში სადაც ცხოვრობენ თვითონ თავისი მული ბიჭი რძალი შვილები და ელაპარაკია ბახალ კარგით ქალბატონი მაჩვენოთ აი აგერ იქ ნანგრევები რომ ჩანს იმ ბოს შერემონტებულ ბოსელში არის შეყავთ ხოლმე იმ პერიოდში რა პერიოდშიც არის განცხადება დაწერილი და შემდეგ გადმოყავთ და შემდეგ გადმოყავთ სად ეს ამ ძირითად საცხოვრებელ სახლში რაც დამდე ეგრე ზუსტუკან გადამყავ თუ გადმომყავ რატო სხვა სარტაზე და ეს რითი მტკიცდება ვინ დაადგინა ეს რომ ეს ეხდება ღამღამობით ხდება ასე არის გარკვეული მტკიცებულებები მოიყვანე მოწმეია მოიყვანოს მოწმეია
მოწმე მომიყვანოს ეს აღნიშნული ქალბატონი დახმარებას არ იღებდა, იღებდა მხოლოდ მისი მული. ადრე მოქმედი კანონმდებლობა ითვალისწინებდა, რომ ასეთი შემთხვევა ყოფილიყო დაშვებული, მაგრამ მას შემდეგ რაც შეიცვალა კანონმდებლობა, პირდაპირ და ნათლად არის ხაზგასმული, რომ პირები, რომლებიც ერთჯერ ქვეშ ცხოვრობენ, პირდაპირ ვამბობ, რომ პირები ერთჯერ ქვეშ ცხოვრობენ, ისინი ყველანი დეკლარაციაში ერთად დაფიქსირებულები. აბა გააგებინე ხოლმე. და თქვენ იქ ახსენეთ გორის კონტროლიერმა შეამოწმო და დიახ, გორის კონტროლის მიერ არის ეს დახმარება. სადი აი ხიდი როდესაც შეწყდა დახმარება, შემდეგ დაწერა ახალი განცხადება და ამის შემდეგ უკვე დაეწერა კასპიის სოციალური მომსახურების სააგენტოს ერთ-ერთ აგენტს, რომ მოვიდა იდენტური მდგომარეობის დახვედრის შემთხვევაში ისევ შეწყდა მისი საიდენტიფიკაციო კოდი. მაშინ მოწმე მოიყვანოს ვინ არის ისა რომ გადამყავ და გადმამყავ. ეგრე თავისი ძველი ბინა დაენგრა მამა პაპური, ცხოვრობს ცალკე, გადავიყვანე იქ. დროებით ამყანდა ცოტა ხანი მინამის შეუარემოთ და გადმოყვანილი მაშინ ანახეს. გადავიყვანე ისევ იქ. 53 წლის 18 ოქტომბერს დავწერეთ 2013 წლის 18 2013 წლის. დავწერეთ დეკლარაცია შეამსეს ველოდე ერთი თვია. შაფათს იყო და 16 იყო შაფათსა და 18 ხო დღეს არის თუ გუშინ იყო ახლა. მოვიდა შაფათს. არც შეუმოწმებია, მარტო სადაც ახადა ლოგინი. არ იყო ეგრე, ხო ეგრე იყო. აი აქ ავწევარს. ჰა? ეჭვი გამიჩნდა. რას გაგიჩნდა ეჭვი, რაღაც ჩემზე გიჩნდება ეჭვი, გაიხედ, გამოიხედა ახლა თითი დაგიდო, სადაც ვისაც აძლევ. თითი დაგიდო. არ შეამოწმა. არ შემოწმე, ვინაიდან როდესაც დავიძახე, აღნიშნული ქალბატონი ამ სახლიდან გამოვიდა. შემოგევლოს ბაბოიშო. აქეთ მომხედე. ეხლა ესენი სწელამენ. ატყობენ დღეს არის ხვალაღარა. სწელამენ ამ ამბავსა, რომ არ უნდათ მომცენ. პირადული ინტერესია. პირადული. აქ სხვა არაფერი არ არსებობს. აი სოფელი. რა ვიცი აბა რა. აბა შენ რა იცი მე გამე გადაყავ, გამე გადაყავ. ეს ქალბატონიც იქ არის, იქ ითხოვდა დაფიქსირებას და მე არ ვითხოვ, მაგრამ ესენი მაფიქსირებენ. იქ რო რეკამდენი საწოლი დგა. ორი როგორ იცით? აი ორი ქართულად ვიტყვი, კუშეტკა რა რო იცი. ახლა კუშეტკა და მეტი არა აქ და მარა ვქნა. და ერთ პიროვნებაზე რა იყოს ასე ვთქვათ მოთხოვნა. არა, ქალბატონი ელემენტარულად ვერ მსჯელობს. მაშინ როგორ მოვიქცე? არ გვაძლევს უფლებას, რომ ასეთ პიროვნებასთან დეკლარაცია. როგორ მოვიქცე მაშინ მითხარი? ანუ გასაუბრება ჭირს და დეკლარაცია მით უმეტეს რომ ჩვენ შევავსოთ. და მასთან უნდა ცხოვრობდეს ვინმე, ვისაც არ შეუძლია არც ლაპარაკი და არც. ცხოვრობ და არც ცხოვრობ. არა ცხოვრობ, რათა ცხოვრობ. აბა რა გავიაყროთ. კარგი, ახლა რა გზადაგშენიათ? ჰა? ახლა რა გზადაგშენიათ? რა გზადაგშენია თუ არ დაუნიშნეს ვიული რა. სანამ შევძლებ, სანამ ვივლი. სანამ კანონ არ ვიყო. ესენი არიან უკანონოები. თვალსა ხუჭა ამ სხვაზე. და ხუჭე ცოტა თვალი. ხო ატყობ ხალი მამაკოდავია. რა არის სიტყვების გამო? მე შემიძლია ეხლავე დაურეკო პოლიციას და აი სიტყვები გადაიწერა. რაზე უნდა დავხუჭო თვალი? რაიაბა? რატომ მიბიძგებთ უკანონობისკენ? მე გიბიძგებ უკანონობისკენ. შენ რა თაკეთებ უკანონობა? ეგა უკანონობა რა რასაც შენაკეთე. ვინ გითხრა რომ გამე გადამყვა დღე გადმაყვან. შენ თილს არ ამწავებ ეხლა მე. ხომ წამებ? ჯერ ის სიტყვები გაიხსენეთ, რაც სამსახურში იწახეთ. რა ვიძახი რაია? რო თითქოს მეტრეველი თქვენ დაგემუქრა. დამემუქრა. პირში მითხრა შვილო, ხო არა უმალა, პირში მითხრა. ეხლა ესა დემოწმება იმასა. გამააგდებ სამსახურიდან გიჟია დემოწმება. მე არა, ქალბატონი. პირში მითხრა, სანამ მიაქავა რა არ მოგცემო. პირში მითხრა. შენ დილას ეგრე მითხარი წადი ეხლა და იმ კვირაში ჩამოდიო და გაგარკვევდა. მე წავედი ძულებული გაქვდა რომ მისულიყა აბათთან. მე არავის ეხლა იძახი დაფიქსირებულიაო ეხლა არის გასწორდა ეხლა შენ რა იცი რომ გასწორდა ხო აღარ გინახე დილას აკეთია რათა მალაპარაკე რათა რა მალაპარაკე ხა თქვენ რა გამოვიდა დილას აკეთი გასწორდა შენ მითხარ რომ არის გასწორებული და ბაზა იმ კვირაში ჩამოვიდა მხარია ვალდების მხარე დაცვის მხარე თქვენ ხო რაღაცას მაბრალებთ არა შენ ხო მაბრალებ რომ გადამყანდა გადმამყავ რა იცი შენ გადამყანდა გადმამყავ შენ რა იცი რომ გადამყანდა გადმამყავ მაშინ ღამე მოდი ვალდებული ხარ ახან ეგრე გაინტერესებს ღამე მოხვიდე და შემამო კანონი რას გაძლევს? რას არ? ბრუტიან ხარს არ მისცე დახმარებაიო? 20 საათამდე შევამოწმო დეკლარაცია და შევავს. მაშინ რა იცი? მე მეტის უკვე. მაშინ მოწმე მამიყვანე რომ გადამყან და გადმამყავ. მოვიყვანო? მოიყვანე. თუ არ მოიყვანო, აი რა გითხრა? მოვიყვან და ოღონდ თქვენ შორის არსებული უთანხმოება არ მოხდება. მოიყვანე რომ გადამყავ და გადმოყვან. აი ის მოწმე მამიყვანე. კი ბატონო. მოიყვანე, აბა მიდი აი გადაიღო სურათი.
რომელიც ამადგება პირზე რომ მეღამე გადამყვა მოდი მავრა გადამყვა და გადმოყვა აქ არა მე ვერ ვხედავ თამროძალო გადაყვან მე ვხედავ ის ხალი რომ იქ არის სულ ეგრე ამბავი სატანია ანეგრაბის არის ვერ გავიგე გადაყავ და გადმოყავ წამოგძანდით ახლა ეს სახლის გადავიღოთ და არის ცხოვრობს ის ხალი და თამრო თუ გადადის და გადმოდის ეხლა მე არ მომიწვილებია მე გადავა და გადმოვა რა მონაკი არა ვარ ხვიჩვიდი გადავა და გადმოვა ვის აქ მაგის უფლება რომ მისწრეს რომ არ გადახვიდე არ გადმოხვიდე აინე ამე გადავყავ და გადმოყავ თური ოთახი კარგად გადაიღეთ როგორ კარგად დახატული არ არის და სიღარიბის ზღვარზე ეს არის და დახატული არ არის როგორ კარგად უნდა გადაიღო გადაიღე და გიხსენეთ აბა გადაიღე აჰა აი ეს საბანი აკეთილი უკვე ბატონო გუშინ საბანი აქ არა ყოფილა ეგ არისო ეს საბანი არა ყოფილა აი ეს იყო გადაფარებულია უი მე დედა არა ცხენია გოგო რეებს აკადრულობ ხალო რეებს აკადრულობ ჰა სად იყო საბანი სად არისო ესენი არისო სად ეს იყო რატომ ამას რა სალაპარაკობ ეს ისიც იყო მასხარა არის ახლა სხვა არაფერი ეტევა და რაღაც დავდო სხვა არა ბატონი საბა გააკეთებს გააკეთოს რა დიდარია და არიკუთნის რა უნდა გააკეთოს ერთი კითხვა მაქვს საჭმელს არ გაკეთებ აი ეხლა და მდგომარეობით აბა რა შეცდომა არის ჰა აი ეს კარიბი ხლა მოვთვალ არა მოვთვალ ეხლა კარიბი არა ხონდა კარგი არ არის ეგრე რა გინდა ესე იგი თქვენ ადასტურებთ რომ თქვენ ორნი აქ ცხოვრობთ აქ ცხოვრობ ჩვენ მაგრამ შემსახშეთ შევდივარ კაცო ესე პატიმრობა ხო არა რომ აღარ გავიდე რა ამას უჯიდეს სულა გვერდზე ამას რა უნდა თუ აქ ვიჯიდეს სულა გვერდზე ამასთან მე გავდივარ არც არავის ვატყილებ მე რომ ამცემენ ამას მისცე ჩემი მამიდაც არის და მე რომ მივიყარ ორი კვირა ერა მკფრება იმამიდა ჩემი სახში კაცო არა იგივეა ესა აი ესე თამაშო საკალგადა ხალია და გოგუები არა და რა ეკუთვნის არ ეთყობა ქალსა ვინ აჰა რა აი რაც არის და ვინც არის